Dobrego. I zmieścieni chma. Chyba na dobre, bo chma i zmieścieni. Tak, my dobry skład prezentacji jest. Kana dziwot, my kiedy nie na tej myśli my war Skyward Communities, inwestory, to partnery, orientat kramety flidan. Čemu ne gobrebo? Me var in kompanis aromatkeneli, in kompanis eti partadar goli, romali stres energeban sokrioš, te romali fanvi tales taus teknologias. Čemu ne gobrebo? Me moklet get otro gormovedi aj an kompanieši, spontanurat mokse čeni mosu an kompanieši. E pres savamoti, rodezit movedi čeni sam sakuridan, nachero messengerši kvonda, ასეთი ლინკი მოსული. ჩემი Facebook მეგობრისგან. ხოლმე რომელსაც არ ვიცნობდი რეალურად, ხოლმე Facebook-ზე ვიყავი დამეგობრებული მასთან. და გახდა ასეთი წერილი, ასეთი მესიჯი, რომ ქეთინო, გაეცანი ამ ლინკზე მოსაზრებულ მასალებს, თუ მოგეწონება, შემდეგ ვისაუბროთ და დაინტერესდი აი ამ კომპანიით, რომელსაც არის ეს ლინკი. რომლის შესახებაც არის ეს ლინკი. რა თქმა უნდა, მაშინვე მე დავიწყე ამ ლინკზე მასალების გაცნობა. თითქმის მთელი ღამე გასანებრამდე მოვიდი აი ამ კომპანიის შესახებ მასალების მომძიებას და გაცნობას მომეწონა. გადაწყვიტე, რომ აუცილებლად მეორე დღიდანვე, უახლოესი დღეებიდანვე და გახდებოდი აი ამ კომპანიის ინვესტორი და აი ამ კომპანიის აქციების მფლობელი. ჩემო მეგობრებო, ეს კომპანია Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგიაა. ჩვენ დღეს ვაპარებთ, რომ მე ვარ Skyway Community-ის წარმომადგენელი. ეს არის პლატფორმა, რომელიც ანვითარებს Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგიას. მეგობრებო, რატომ გახდა საჭირო, რომ ახალი სატრანსპორტო კომპანია შემოსულიყო მსოფლიოში? დანერგილიყო და მას თავისი პროდუქტი შეექმნა და მსოფლიოს ქვეყანაში წარმოედგინა თავისი სატრანსპორტო ტექნოლოგია. იმიტომ რომ მთელ მსოფლიოში გვაქვს აი ასეთი დაუსაძლესი მდგომარეობა, მთელი მსოფლიოს ხაზით შემომეგობრებო, არის უამრავი რაოდენობის ტრანსპორტი. სატრანსპორტო გზებზე, მაგისტრალებზე, ქალაქის ქუჩებში, ასევე საპორტო ზონებში გადაჭედილია ტრანსპორტი. აი ეს მთელი სატრანსპორტო გზები და მაგისტრალები და საპორტო ზონები და დაუსაძლესი მდგომარეობა შექმნილი დღეს მთელ მსოფლიოში. სწორედ ამიტომ შედარებით ადრინდელ კვეთთან შედარებით, სანამ ასე განვითარდებოდა და სანამ ასე მაქსიმალურ რაოდენობას მიაღწევდა ეს ტრანსპორტის რაოდენობა, დღეს უკვე დაუსაძლესია თვითონ ეკოლოგიის მდგომარეობას. მეგობრებო, ეკოლოგია დაბინძურდა ადამიანის უხეში ჩარევისგან. როდესაც ადამიანი აშენებს სატრანსპორტო გზებს, მაგისტრალებს, გახავს ხიდები, გახავს გზები, აფეთქებს მთებს, აკეთებს აი ამ მთების შიგნით გმირაბებს, გარდაქმნის დედამიწის ზედაპირს. ეს ყველაფერი არის უხეში ჩარევა დედამიწაზე. და სწორედ ამის გამო იცვლება ეკოლოგია. გარდა იმისა, რომ ადამიანი უხეშადერება აი ამ მსოფლიოს და დედამიწის თითქმის ყველა რეგიონსა და ყველა ტერიტორიაში, ამის გარდა დღევანდელი ტრანსპორტი ის, რომელიც მოძრაობს პირველ დონეზე და რომელიც ასე მასშტაბური რაოდენობისაა მთელ მსოფლიოში, რა თქმა უნდა, თავისი გამონაბოლქვით აბინძურებს ჰაერს, ეკოლოგიას, გარემოს და უაღრესად დიდი ზიანი აღდგება აი ამ ეკოლოგიას. უკვე ამდენი წლების განმავლობაში აი ამდენი უზარმაზარი რაოდენობის ტრანსპორტის შედეგად იმდენად არის დაბინძურებული გარემო, რომ აი ეს გარემო, ეკოლოგია, აი ეს დაბინძურებული ჰაერი ძალიან ბევრი დაავადების წინაპირობაა, ძალიან ბევრი ვირუსებისა და ისეთი კატაკლიზმების განვითარებას და გაზრდას უწყობს ხალხს, რომელიც შემდეგ ადამიანისთვის
ძალიან საშიშია და მის ჯანმრთელობაზე უარყოფითად მოქმედებს. აი ეს სატრანსპორტო კომპანია Sky, რომელიც პლატფორმაც არის Skyboard Community, და თვითონ კომპანიას ჰქვია სიმებიანი, თვითონ ტრანსპორტს ჰქვია სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგია, ეს არის ეკოლოგიური ნაკვეთობა. ეს არის ტრანსპორტი, რომელიც აყვანილია მეორე დონეზე, რომელიც მოძრაობს მასში მეორე დონეზე 3-4 მეტრიდან მაღლა და კიდევ შეიძლება 100 მეტრამდეც იყოს აყვანილი. იმის მიხედვით თუ რელიეფი რის საშუალებას იძლევა ამათოიმ რეგიონში და ამათოიმ ადგილზე, სადაც ეს ტრანსპორტი უნდა აშენდეს. ჩემო მეგობრებო, ყველაზე მთავარი ტრანსპორტში არის მისი სიმებიანი გზა. სიმებიანი სატრანსპორტო გზა, რომელზეც მოძრაობს აი ეს Skyways ტრანსპორტი. ჩემო მეგობრებო, აი ეს გზები არის რამდენიმე სახის, სამი სახის. მე შემიძლია გაჩვენოთ ეს სლაიდზე, სადაც ნაჩვენებია თუ როგორია აი ეს გზები. მთავარია, რა არის Skyways სატრანსპორტო გზა, სიმი, რას წარმოადგენს სიმებიანი გზა სატრანსპორტო ტექნოლოგიაში. ჩემო მეგობრებო, ეს არის განივი ჭრილი სიმის, სიმებიანი სატრანსპორტო გზის, სადაც რომელზე უფრო სწორედ დადის სატრანსპორტო საშუალება, ხო? აი აქ მთავარი არის მის შუაგულში, მის შიგნით დამონტაჟებული სიმები, რომლებიც არის წინასწარ დაძაბული, წინასწარ დაჭიმული და შიგნით ცარიელი ადგილი, შემდეგ აი სიმების გარდა შევსებულია სპეციალური შემავსებლი, რომელსაც ძალიან დიდი დანიშნულება და დიდი ფუნქცია აკეთებს. პირველ რიგში ის აფიქსირებს აი ამ სიმებს, შემდეგ ის ხელს უწყობს, რომ მედეგი გახდეს ეს სიმი, ეს სატრანსპორტო გზა ყველა იმ დატვირთვისგან, რასაც ისიღებს, და გარდა ამისა ის აი ეს შემავსებელი და აი ეს სიმებიანი გზა მოწოდებულია იმისკენ, რომ ჩახშოს ხმაური, რაც ასე გაუსადრესია და რაც ასე ცუდად მოქმედებს ხოლმე ადამიანის ფსიქიკასა და მის მენადობაზე, როდესაც ჩვენ მოძრაობთ ტრანსპორტში და გვესმის ძალიან ცუდი ხმები, მონოტონური ხმები, თუნდაც სარკინიგზო ტრანსპორტში, თუნდაც ნებისმიერ სხვა ტრანსპორტში. აი აქ ეს ხმაური ჩახშობილია სპეციალური შემავსებლით და სპეციალური მასალებით. მეგობრებო, მე ვთქვი, რომ არის რამდენიმე სატრანსპორტო გზა. ეს არის აი აქ ნაჩვენებია გზის სახეობები, სატრანსპორტო გზის სახეობები Skyways ტრანსპორტში. პირველი ზედა ეს არის ნახევრად ხისტი, შუაში გვაქვს ჩვენ ხისტი გზა და დაბლა ბოლოს არის ბრეკადი გზა. ჩემო მეგობრებო, Skyways ტრანსპორტი არის ეკოლოგიური. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ეს ტრანსპორტი არის ინოვაციური, იმიტომ რომ ის ყველანაირად განსხვავდება დღევანდელი პირველი დონის ტრანსპორტისგან. რაშია ეს განსხვავება? ყველაზე მთავარი, ის არ მოიხმარს არანაირ საწვავს. მას აქვს აკუმულირებადი სისტემები, რომლებიც მზის ენერგიას გარდაქმნის ელექტროენერგია და ამის შედეგად ამის ხარჯზე გადაადგილება. გადაადგილდება ნებისმიერი სატრანსპორტო საშუალება. ახლა წარმოიდგინეთ, რამხელაზე ეათია ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია ყველა დღევანდელ სატრანსპორტო ტექნოლოგიასთან შედარებით, რაც კი პირველ დონეზე გადაადგილდება. ახლა დავასახელოთ ნებისმიერი ტრანსპორტი, რომელიც პირველ დონეზე მოძრაობს. რომელ ტრანსპორტს შეუძლია მოძრაობა ისე, რომ მას ყოველდღიურად, ყოველდღიურად კი არა, ყოველ საათობრივად და ყოველ წუთობრივად მას საწვავი თუ არ ექნება. ანუ პერიოდულად საწვავს თუ არ შევავსებთ ჩვენ ნებისმიერ ტრანსპორტში, ეს ტრანსპორტი ვენდით მოძრაობს და ადამიანის სამსახურში ვერ იქნება შევანებო. სულიერ განსხვავებულია Skyways ტრანსპორტი ამისგან.
და წარმოიდგინეთ, რომ მას არ ჭირდება, საერთოდ არ ჭირდება საწვავის მიწოდება. ხოლოს ერთხელ ხდება აი აქ აკუმულირებადი სისტემის ჩამონტაჟება და შემდეგ ის მოძრაობს თავისივე წარმოქმნილი მზის ენერგიით, მზისგან წარმოქმნილი მზის ენერგიით და წარმოქმნილი საწვავის ხარჯზე. რამხელაზე ეკონომიურია, რამხელაზე ეკოლოგიურია ასეთი ტრანსპორტის მოძრაობა და ასეთი ტრანსპორტის სამრეკლო ჩემ სოფლიოში. ჩემო მეგობრებო, გარდა იმისა, რომ ჩემ თქვით, რომ ეკოლოგიურია და საწვავს არ მოიხმარს, ანუ ყოველდღიურად არ სჭირდება მას დანახარჯები საწვავის მხრივ, ვნახოთ, შევხედოთ აი ამ SkyWay-ის ტრანსპორტ სხვა კუთხიდან. თუმცა იმ კუთხით, როგორია მისი გზის აშენების დროს დახარჯული შრომითი დანახარჯები, ადამიანის შრომითი დანახარჯები, ასევე მასალები, ასევე მოქმედება გარემოზე. ერთი სიტყვით კომპლექსში განვიხილოთ. ნებისმიერი პირველი დონის ტრანსპორტის გზის მშენებლობა და SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიების გზის მშენებლობა. აი ამ სლაიდზე ძალიან მარტივად შეგვიძლია ეს ნახოთ ჩვენ. როდესაც ვცდილობთ, ჩემო მეგობრებო, რომ ა წერტილსა და ბ წერტილს შორის გამიყვანოთ პირველი დონის დღევანდელი ტრანსპორტის, ნებისმიერი ტრანსპორტის გზა. არა, მეშალობა ეს იქნება საავტომობილო თუ სარკინიგზო. როგორ ვიქცევით, რას ვაკეთებთ ა და ბ წერტილებს შორის აი ამ პირველი დონის ტრანსპორტის გზის გასაყვანად? რა თქმა უნდა, აუცილებელია, რომ აი აქ ეს მოსწორდეს ერთ ზედაპირზე. ანუ მოიჭრას ზედმეტი აი ეს მიწის ნაწილი. ამოიცოს ღრმული. აი აქ, სადაც წყალია, ხეობა, მდინარეა, გაიდოს ძვირად ღირებული ხიდი, რომელიც მოითხოვს ძვირ მასალებს, დიდ ტექნოლოგიას, დიდ შრომის დანახარჯებს. კარგი, მოსწორდა ერთ ზედაპირზე ეს ადგილი, ა და ბ წერტილებს შორის მანძილი. მერე როგორ რაც ვაკეთებ, აუცილებელია, რომ ჩატარდეს ძალიან დიდი სამუშაოები გზის გაყვანისთვის. დავუშვათ, ვაკეთებს სარკინიგზო გზას. უნდა მოსწორდეს, მოიგრუნტოს, იმ დონეზე უნდა გასწორდეს, რომ ადრე აიგოს შპალები, აქ გაიყვანო რკინიგზის ლიანდაგი, ჩაისოს ბოძები, გავიდეს ელექტროენერგია და ხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება გაიაროს აქ ტრანსპორტმა. ასევე თუ ჩვეულებრივ ავტომანქანის საოცრას ვაკეთებ, რა თქმა უნდა ამასაც სჭირდება სპეციალური სამუშაოების ჩატარება, რომელიც არ არის იაფი, არ არის მარტივი და დროის გარკვეულ დიდ მონაკვეთსაც მოითხოვს აი ამ გზის მშენებლობა. ანუ ჩვენ დავწუნდეთ, რომ პირველი დონის ტრანსპორტის გზის გასაყვანად ასტატიოსა და ბეჭერტის შორის აუცილებელია ძალიან დიდი მასალების დახარჯვა, დიდი შრომითი დანახარჯება, დიდი ფინანსური დანახარჯები. როგორ ვიქცევით, როდესაც გამყავს აქ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზა ასტატიოსა და ბეჭერტის შორის ძალიან მარტივად? აი ამ ასტატიოსა და ბეჭერტილებში, აი ამ გარებს, აი ამ გარებს ასტატიოსა და ბეჭერტილში ვამონტაჟებ, ვამკერებ, ვაბეტონებ მიწის ზედაპირში, ხო, მის დედამიწაში, დედამიწაზე. და შემდეგ გაყვავს აი აქ გზა, აი აქ გაყვავს ასტატიოსა და ბეჭერტილს შორის გაყვავს გზა, რომელსაც ქვია სიმებიანი გზა. მეგობრებო, ეს ძალიან მარტივი ასაშენებელი არის გზა. ფაქტიურად მზა კონსტრუქციები მოდის აქ და ხდება გადაფმა, რომელზეც შეიძლება იმუშაოს რამდენიმე ბრიგადა მეფედე ერთდროულად გარკვეული მონაკვეთი ძალიან სწრაფად გაკეთდეს, ვიდრე ჩვეულებრივ სატრანსპორტო პირველი დონის სატრანსპორტო საშუალებების გზა. და რა თქმა უნდა, აქ არის დანახარჯები დახლები, თვითონ მასალების შემცველობაში, ადამიანურ დანახარჯებში, შრომი დანახარჯებში, ერთი სიტყვით კაპიტალურ დაბანდებაში არის ძალიან დიდი სხვაობა. SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზა ძალიან მარტივი და ძალიან იაფი ასაშენებელია, მეგობრებო. და
კიდევ თქვათ ასეთი შედარებები. როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ თანამედროვე ტრანსპორტი, პირველი დონის ტრანსპორტი, უკვე რაღაც გარკვეული პერიოდია, დიდი უკვე წლებია, რაც გაუჩნდა ძალიან ბევრი პრობლემა. რა თქმა უნდა, აი ამ ოთხი პრობლემის გარდა, სხვა პრობლემებიც შეიძლება დავახაც სახელოს, მაგრამ დღეს შემოვიფარგლოთ ამები, მხოლოდ დავასახელოთ ეს ოთხი ძირითადი პრობლემა, რომელიც აქვს პირველი დონის ტრანსპორტს. ესენია, მეგობრებო, როგორც აღნიშნეთ, ეგანდა როგორც სლაიდები ნახეთ, ესენია გადატვირთვა სატრანსპორტო გზების და მაგისტრალების. არ ვილაპარაკია, მაგრამ არ მიქვს, მაგრამ ვიცით, რომ უსაფრთხო არ არის პირველი დონის ტრანსპორტი, რადგან ჩვენ ყველას ვინახავს მძიმე ავარიები და მძიმე შემთხვევები, რომლებიც ხშირად მთავრდება ისეთი შედეგებით, ადამიანური ეს ასე ვთქვათ, ფატალური შედეგებით იღუპებიან ადამიანები. შემდეგი პრობლემა ეს არის ბუნების და გარემოს დაბინძურება, რომელიც უკვე აღნიშნეთ ჩვენ გამონაბოლქვების სახით, და რა თქმა უნდა დიდი ენერგეტიკული დანახარჯები. ენერგეტიკული დანახარჯები არის როგორც საწვავის მხრივ დანახარჯები, რა თქმა უნდა ასევე შეიძლება აქ მოვიაზროთ ის კაპიტალური დაბანდებები, როდესაც ჩვენ აი ამ პირველი დონის ტრანსპორტის გზებს ვაშენებ, ხო? ახლა შევადაროთ ეს SkyWay-ის ტრანსპორტ, SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას. ჩვენ აღნიშნეთ, რომ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია არის მეორე დონეზე აყვანილი, როგორც უკვე ვთქვით. ამიტომ გამორიცხულია აი ამ დონეზე თავმხრივი მოძრაობის დროს, აქ გამორიცხული არის სატრანსპორტო კოლაფსების შექმნა და გადატვირთვა სატრანსპორტო გზების. ეს ერთი და მთავარი დაგებითი SkyWay-ის ტრანსპორტის მხრივ. ასევე SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია დაცულია ყოველგვარი საავარიო სიტუაციებისგან და ის უსაფრთხოა მით უმეტეს პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით, რა თქმა უნდა. ჩვენ და მერე ვნახავთ ფლაიტს, რატომ არის უსაფრთხო SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია და რატომ არის ის გაცილებით უსაფრთხო და გაცილებით საიმე და ვიდრე პირველი დონის ტრანსპორტი. ასევე თუ პირველი დონის ტრანსპორტი მაქსიმალურად აბინძურებს დედამიწას, მაქსიმალურად მოქმედებს მის ლანდშაფტზე, მის ზედაპირზე, მისი მშენებლობის დროს და მისი ექსპლუატაციის დროს, როგორც დახეთ სლაიდზე, აი ეს SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზა იმდენად ნაკლებ ადგილს იკავებს დედამიწაზე, იმდენად კარგად არის ეს გამართული და იმდენად მეორე დონეზეა ეს აყვანილი, რომ ძალიან მცირე დაზიანებას, თითქმის ნულოვან დაზიანებას აყენებს დედამიწას და მის ლანდშაფტს. და თუ ჩვენ გავითვალისწინებთ, რომ აი ეს გარები, როდესაც ეგან ჩვენ ნახეთ ა და ბ წელში ჩამონტაჟებული, ჩამკერებული გარები, მეგობრებო, ეს არის ძალიან დიდი მანძილებით დაშორებული ეს გარები. 200-400 მეტრი შესაძლებელია იყო ზოგიერთ ადგილში, თუ ნაკლები, მაგრამ ძირითადად საშუალოდ 200 მეტრს არის დაშორებული ეს გარები. და თქვენ წარმოიდგინეთ, ყოველ 200 მეტრში მხოლოდ რაღაცა პატარა ჩამკერება, ჩაბეტონება სჭირდება აი ამ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას. ანუ მთელ მანძილზე, მთელი მისი გადაადგილების მანძილზე, სადაც გადაადგილდება SkyWay-ის ტრანსპორტი, იქ მთელი მანძილზე კი არ აზიანებს დედამიწას და არ ხდება აი ამ გზის გაყვანა და მისი მშენებლობის სამუშაოები, მხოლოდ გარებზე ხდება აი ეს ჩანკერება, გარების ჩანკერება ხდება მხოლოდ. ჩემო მეგობრებო, ეს არის ძალიან დიდი პლუსი SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზის მშენებლობის შემთხვევაში და მის შესადარებლად ყველა ნებისმიერ პირველი დონის ტრანსპორტთან. ამიტომაა უკეთესი და ამიტომაა
გაცილებით ენერგია, უშუალოდ გაცილებით იასია ეს სატრანსპორტო ტექნოლოგიის შენებლობა, ვიდრე ნებისმიერი პირველი დონის ტრანსპორტის. აი მე აქ მაქვს სლაიდები, სადაც იყო წინა წლებში, რაღაც გარკვეულ პერიოდში იყო ასეთი მცდელობები, მეგობრებო, რომ აი შენებინათ მეორე დონის ტრანსპორტი, ისევე როგორც Skyway-ის დახლობით, ხო? რა თქმა უნდა, არ არის მსგავსი Skyway-ის ტრანსპორტი, მსგავსი არ არის ეს ტრანსპორტი, მაგრამ იყო მცდელობა, რომ აეყვანათ მეორე დონეზე, და მეორე დონეზე გადაადგილებული, ხო? აი ეს ტრანსპორტი. მაგრამ ნახეთ რა დიდი ასე ვთქვათ, დანახარჯები აი ისევ აი აქ ამ გზების მშენებლობაზე. რამხელა გზის მზაზე, რამხელა კონსტრუქციებია, რამდენი მასალები სჭირდება, რამდენი ფინანსები სჭირდება აი ამ გზის აშენებას. აი ეს სხვადასხვა ქვეყანაში, ჩინეთში, გერმანიაში, აი ამ ქვეყნებში იყო მცდელობები, რომ მეორე დონეზე აეყვანათ, მაგრამ ხედავთ, აქ დიდი განსხვავება არის პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით, ვიდრე პირველი დონის ტრანსპორტი. ძალიან დიდი განსხვავება არის, ამიტომ აი ეს ტრანსპორტი, მეორე დონის ტრანსპორტი არ იქცა იმ ტრანსპორტად, არ მოევლინა მსოფლიოს იმ ტრანსპორტად, რომ ყველა ქვეყანაში განვითარებულიყო და ყველა ქვეყანაში ყოფილიყო აი ამის დანერგვის საშუალება და მცდელობები. მითხოვდეს, რომ აი რა კი აშენება აი ასეთი ტრანსპორტების ზურიხის და რა კი მეორე კაპიტალური დანახარჯები სჭირდება და რა თქმა უნდა მაშინ მგზავრობაც ძალიან ძვირფესია. ის არის ყველა ადამიანისთვის, ნებისმიერი ადამიანისთვის ხელმისაწვდომი ფონდი ფინანსურად. ანუ ეს ძვირი ამონობა იყო და ამიტომ მხოლოდ ნაწილობრივ ძალიან იშვიათი ტრასების მშენებლობა მოხდა აი ამ სატრანსპორტო გზების მეკობრებონ. კიდევ ნახოთ ერთი სლაიდი, რომელიც დაგვარწმუნებს, რომ Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგია არის ძალიან მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვნად აღემატება მისი მონაცემები და მისი თვისებები ყველა სხვა დანარჩენი ტრანსპორტის მაჩვენებლებს. მეგობრებო, აქ არის აი ამ სლაიდზე გვაქვს ნაჩვენები Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგია, Skyway სატრანსპორტო საშუალება და ჩვეულებრივი ავტომანქანა. რა ხდება ავტომანქანა? რა ხდება აქ ჩვეულებრივი? როდესაც ტრანსპორტი მოძრაობს, არა აქ მნიშვნელობა ექნება პირველი დონის თუ მეორე დონის, ნებისმიერ დონეზე. როდესაც ტრანსპორტი გადაადგილება, მას წინ ხდება ჰაერის წინააღმდეგობა. არაც სწრაფად მოძრაობს ტრანსპორტი, მით მეტია ჰაერის წინააღმდეგობა. მეგობრებო, და მით მეტი საწოლი სჭირდება და მით მეტი დაკერთვა აქვს აი ამ ტრანსპორტს. რა ხდება ახლა Skyway-ის სატრანსპორტო საშუალებით დროს? ამ ტექნოლოგიას იმდენად დახვეწილი ვიზუალი აქვს და იმხელად დახვეწილია მისი ვიზუალი, რომ ის განურიცხავს აი ამ სახმელეთო ტურბულენტულობას, ჰაერის წინააღმდეგობას, მისი აეროდინამიკური ფორმის და მისი აეროდინამიკური ვიზუალის გამო. აი აქ ნაჩვენებია ზუსტად ეს აეროდინამიკურობის მაჩვენებელი, აეროდინამიკურობის წინააღმდეგობის მაჩვენებელი, მისი კოეფიციენტი. რა მცირეა Skyway-ის სატრანსპორტო საშუალება, შედავ თითქმის 6-ჯერ და მეტჯერ არის ნაკლები. სწორედ ამიტომ Skyway-ისთვის ჰაერის წინააღმდეგობას და ჰაერის ტურბულენტურობას არ გააჩნია ის დიდი მაჩვენებელი და ის დიდი საშიშროება, რაც ჩვეულებრივ პირველი დონის ტრანსპორტს ახასიათებს. და სწორედ ამიტომ მას სჭირდება ისედაც დაბალი რაოდენობის საწვავი, ვიდრე ჩვეულებრივ პირველი დონის სატრანსპორტო საშუალებას. აი ახაც ჩანს, თუ რამხელაზე მნიშვნელოვანია, თუ შევადარებთ ერთმანეთს აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიას, Skyway-ისაც და ჩვეულებრივ პირველი დონის ტრანსპორტს. ჩვენ ვთქვით, რომ Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია არის ადამიანისთვის უსაფრთხო. მაგრამ საინტერესოა, როგორ ხდება, რომ
რის საშუალებით აღწევს Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგია, რომ ის უსაფრთხოდ გადაიყვანს მგზავრებს. მეთორმეტე წლის მგზავრები არიან აყვანილი მეორე დონეზე. რეგულარულად ზუსტად თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აქვს აი ამას Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგიას აქვს ის სისტემა ჩამონტაჟებული, რაც ხელს უწყობს, რომ ადამიანმა იმგზავროს უსაფრთხოდ. ანუ Skyway სატრანსპორტო საშუალება არ გადავიდეს რელსებიდან, არ ჩამოვარდეს და არ მოხდეს ფატალური შედეგი. აი ნახეთ ყვითელ ბლოკში ჩვენ ხედავთ, რომ მოთავსებულია სისტემა, რომელიც სპეციალურად ხელს უშლის, რომ გადავიდეს ნებისმიერი სატრანსპორტო საშუალება რელსებიდან. სწორედ აი ამ სისტემის საშუალებით უზრუნველყოფილია ადამიანის უსაფრთხო მგზავრობა, ტვირთების უსაფრთხო გადატვირთვა. ჩემო მეგობრებო, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგია, Skyway სიმებიანი, ეკოლოგიური, ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგია არის 21 საუკუნის უალტერნატივო ტრანსპორტი. და როდესაც ის განვითარდება, მას დღესაც არ ყავს ანალოგი აი ამ ტექნოლოგიას. და როდესაც ის უფრო განვითარდება და რეალურ მშენებლობებს აწარმოებს ეს კომპანია სხვადასხვა ქვეყანაში, მითხოვანდეს არ ეყოლება მას ანალოგი და მითხოვანდეს ის განმოანთავისუფლებს ბევრ პირველი დონის ტრანსპორტს, რომელიც დღეს მოძრაობს დედამიწის ზურგზე. ამით შექმნის იმ მთავარ პირობას, რომ როდესაც ის ჩაანაცვლებს პირველი დონის ტრანსპორტს ძალიან დიდ რაოდენობას და როდესაც აღარ იქნება გამონაბოლქვები ან პირველი დონის ტრანსპორტისგან მისი ჩანაცვლების შედეგად, აი Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგია გაუმჯობესებს ეკოლოგიას და გარემოს. ჩემო მეგობრებო, აი აქ მოსვლა, ამ კომპანიაში მოსვლა, კომპანიაში, რომელიც შექმნა, დააფუძნა ბატონმა ანატოლი იუნიცკი, კაცმა, რომელმაც ძალიან დიდი სამუშაოები ჩაატარა აი ამ ტექნოლოგიის შესაქმნელად, დასაპროექტებლად, დასახვედრად, მთელი 40 წლის განმავლობაში მუშაობდა ეს გენიალური ადამიანი აი ამ ტექნოლოგიის შექმნასა და დახვედრაზე. 40 წელი, მეგობრებო, 40 წელი ნახევარცხოვრებაა აი ამ და უფრო მეტიც. 40 წლის განმავლობაში მან შვილივით სათუთად შექმნა და გამოძარდა ეს ტექნოლოგია და სწორედ ამიტომ იმდენად არის მოწოდებული და იმდენად იხსნის აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის დასაფუძნებლად და მისი განვითარებისთვის, იმიტომ რომ ეს მისი შვილია, მისი შვილობილია ეს ტექნოლოგია და ყველაფერს აკეთებს და ყველაფერს გააკეთებს ეს ადამიანი თავის ხელშემწყობ მეგობრებთან და ადამიანებთან ერთად, რომლებიც მრავალი არიან ისინი. ერთი მას აქვს თავისი კომპანია, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი, ანატოლი იუნიცკის სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის კომპანია, სადაც უამრავი 1000-ზე მეტი ადამიანი მუშაობს და იხწვის აი ამ ტექნოლოგიის დახვეწისთვის და განვითარებისთვის. აქ არის უმაღლესი ინჟინერ-ტექნიკური კადრებით დაკომპლექტებული სპეციალური საწარმო, სადაც ხდება Skyway სატრანსპორტო საშუალებების შექმნა, აწყობა, დამონტაჟება, შემდეგ ხდებოდა მისი გამოცდები, ტესტირებები, მიენიჭა სერტიფიკატები აი ამ ყველა სახეობას, რაც კი დღეს გვაქვს აი ამ საწარმოში შექმნილი და საფრთხდებოდა ეს გამოცდები, ტესტირებები და სერტიფიკატების მიენიჭება. ეს ხდებოდა ბელარუსის ეკვატორის ქალაქში, მარინა გორკაში.
რომელიც მინსკთან ახლოს, სადღაც 60 კილომეტრზე, 50-60 კილომეტრზე მდებარეობს. აი აქ მარინა გორკაში 2014 წლიდან დაიწყო, აი ამ კომპანიის დაფუძნების შემდეგ დაიწყო აი ამ ეკოტექნოპარკის მშენებლობა. საქართველოს უამრავი სამუშაოები, დაწყებული პირველი მიწის დონის, მიწის სამუშაოებიდან დაწყებული და კეთილმოწყობის სამუშაოები. აქ მოეწყო რამდენიმე სატრანსპორტო სახეობის გზები, აშენდა ეს გზები, შეიქმნა ეს ტრანსპორტი, გაიარა აქ აი ამ ტრანსპორტმა და გაიმგვინიცა და გამოცდები, ტესტირებები და ბოლოს დაგვირგვინდა ეს სერტიფიკატების მიჭებით. მეგობრებო, აქ ძალიან ლამაზია ეს ეკოტექნოპარკი. ჩვენ ვართ აქ დამხობი, საქართველოდან ჩავდივართ ხოლმე და ისევე როგორც ყველა ქვეყნიდან ნათასობით, 10,000-ზე მეტი ადამიანი ჩამოდის ხოლმე აქ ეკოტექნოფესტივალზე, რომელიც აგვისტოში იმართება ხოლმე. ჩვენც რამდენჯერმე ვიყავით აქ, მოვინახულეთ და ჩვენც გვაქვს აქ დათვალიერებული აი ეს ყველა ტექნოლოგია, რომელმაც აი ამ ეკოტექნოპარკზე გაიარა. ჩემო მოგონება, გარდა ეკოტექნოპარკისა, სადაც სადემონსტრაციო იყო ნაჩვენები და სადემონსტრაციო იყო მოწყობილი რამდენიმე სახეობის, მათ შორის სამგზავრო და სატრანსპორტო სახეობების გზები, და ამის გარდა რეალურად შენდება ინოვაციური ცენტრი და რეალური გზები არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში. მეგობრებო, ეს არის შარჟის ამერიკის უნივერსიტეტის ბაზაზე შენებარე ინოვაციური ცენტრი SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის. ეს არის უნიკალური მშენებლობა. ეს იქნება ყველაზე მთავარი ინოვაციური ცენტრი და ეს იქნება ავანპოსტი აი ამ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის. არამარტო აი ამ რეგიონში, არამარტო არაბეთის ემირატებში და არამარტო აი ამ ახლო აღმოსავლეთში, არამედ მთელ მსოფლიოში, რადგან ის იქნება აი ამ სატრანსპორტო SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების ყველაზე მთავარი ადგილი. აქ ძალიან ბევრი ადამიანი ნახავს, დაათვალიერებს, მას შეისწავლის, ნახავს, იმგზავრებს, ერთი სიტყვით გაეცნობა და თავიანთ ქვეყნებში დამირკავენ ის ადამიანები, ვინც მოწოდებული არიან ამისთვის. მეგობრებო, გარდა იმისა, რომ აი აქ შენდება ესე ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგიის ცენტრი, ამის გარდა დუბაიში მრავალსართულიანი შენობების დასაკავშირებლად შენდება სპეციალური რეალური სატრანსპორტო გზები თავისი სადგურებით, თავისი კილომეტრაჟით და ეს შენებლობები როდესაც დამთავრდება, ეს იქნება ყველაზე კარგი საშუალება იმისთვის, რომ სოფლიომ გაიცნოს, სოფლიომ დაინახოს და შეაფასოს ეს ტრანსპორტი, მისი მაჩვენებლები, მისი მიღწევები, მისი ვიზუალი, მისი ტექნიკური შესაძლებლობები. და ძალიან საინტერესო იქნება ეს მთელი მსოფლიოსთვის. მეგობრებო, ეს ჩვენი მგზავრობის ტრაიდია, როდესაც ჩვენ დუბაიში ვიყავით და შარჟაში დავათვალიერეთ ის მშენებლობა, რომელზეც ახლა მე მოგახსენეთ ინოვაციური ცენტრში, ინოვაციური ცენტრი და ინოვაციური ცენტრში აი ამ სატრანსპორტო საშუალების გზის მშენებლობა. მეგობრებო, გარდა იმისა, რომ ანატოლი უნიცკი ავითარებს ასეთ ინოვაციურ ეკოლოგიურ სატრანსპორტო საშუალებას ფოტოში, ამის გარდა ის მუშაობს სხვა პროექტებზე. აი ეს არის ეკო სახლების პროექტი, რომელიც აი ეს ეკო სახლები აშენდება ფოტოში და აი აქ იქნება
ეკოლოგიური გრუნტების, აგრეთვე უშაოს ეკოლოგიური გრუნტების შექმნასა და გამოყენებაზე. და ეკოსახლების შემოგლობასთან ერთად ადამიანებს საშუალება ექნებათ ეკოლოგიურ გრუნტებში მოიყვანონ კვების პროდუქტები და კიდევ უფრო ჯანმრთელი გახადონ თავიანთი ცხოვრება აი ამ ჯანმრთელი პროდუქტების ჯანმრთელ ეკოლოგიურ გარემოში მოყვანილი ჯანმრთელი ეკოლოგიური პროდუქტებით. და დაგვირგვინება იქნება აი ამ სოფლიოს ეკოლოგიის განვითარებისთვის და გაუმჯობესებისთვის გარემოს გაჯანსაღებისთვის ყველაზე დამაგვირგვინებელი იქნება ხაზოვანი ქალაქების მშენებლობა. ხაზოვანი ქალაქები ეს იქნება ყველაზე დიდი გამოძახელი სოფლიოს ურბანულ განვითარებაში და ეს იქნება მეგობრებო და ამაზე მუშაობს Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგიის გენერალური კონსტრუქტორი მთლიანად ეს კომპანია, რომ ეს მოხდეს და ეს ყველაფერი დაინერგოს და ეს ყველაფერი მოვიდეს ხელშესახებად მთელი მსოფლიოსთვის. როდესაც ჩვენ საუბრობთ აი ამ Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგიაზე, საინტერესოა რა შედეგებამდე მივედით, აი მოკლე ამ პრეზენტაციის შემდეგ. რა შედეგებამდე მივედით, რა რეზიუმედ უნდა გავაკეთოთ. Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგია ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, რომ არის რა როგორც უკვე აღნიშნეთ, ინოვაციური და ეკოლოგიური, მეორე დონიდან, მეორე დონის მიწიდან აღწეული, არა თქმა უნდა უსაფრთხოდა ჩქაროსნული. ჩქაროსნული იმიტომ, რომ Skyway-ის ტრანსპორტი ის როგორც 150 კილომეტრ საათი ჩქარეთ, ასევე მაქსიმალური სიჩქარე იქნება 500 კილომეტრ საათი და აი ამ ასეთი სიჩქარეთ ის ძალიან სწრაფად დააკავშირებს ადამიანებს სხვადასხვა ქალაქებს და ძალიან კომფორტული იქნება მისთვის გადაადგილება. კომფორტული და კომფორტული იქნება დროის და თვითონ ტექნოლოგიის მხრივ გადაადგილება. რა თქმა უნდა, Skyway ტრანსპორტი როგორც მიგახსენეთ, ძალიან ეკონომიური ასაჩენებლად და სამართლადაც, რადგან მას ძალიან დიდი ხნის განმავლობ მისი ასე ვთქვათ გარანტია აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიების მუშაობის, არის ძალიან ხანგრძლივი. ძალიან ხანგრძლივი დროის განმავლობაში მას სჭირდება შეკეთებები, მიმდინარე და კაპიტალური შეკეთებები თითქმის სხვა ტრანსპორტთან შედარებით, ხო? თითქმის ძალიან მეტი დრო აქვს, 5-10 მეტი დრო სჭირდება, რომ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიას ჩაუტარდეს საერთო შეკეთება. ანუ თუმცა კაპიტალური შეკეთებები. ჩემო მიგოვრებო ეს Skyway ტრანსპორტი არის როგორც შეხედეთ ვიზუალურად, ხო, ანაცი ტექნოლოგიურად გამართული, ის ადვილად ინტეგრირებადი, ადვილად შეიძლება აშენდეს სოფლიოს ნებისმიერ რეგიონსა და ყველა კლიმატზე, ყველა კლიმატში, თუ კი ის არაბეთში, ემირატებში, აი ასეთ მკაცრ, ცხელ, უდაბნოს ზონაში, თუ კი ადვილად ინტეგრირებადი გახდება, წარმოიდგინეთ, რომ ის ადვილად იქნება ასე შენებელი და ინტეგრირებადი კიდე უფრო შედარებით უკეთესი კლიმატის მქონე ქვეყნებში. აი ეს არის ის მნიშვნელოვანი და ძირითადი თვისებები და მაჩვენებლები, რაც ახასიათებს Skyway-ის ტრანსპორტს. და რატომ არის, რომ აი ეს ყველაფერი მუშაობს იქითკენ, რომ Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია არის ზუსტად იმის გარანტი, რომ ის განვითარდება, ის განავითარებს თავის ტრანსპორტს, თავის ურბანულ განვითარებას, თავის ხაზოვან ქალაქებს, თავის ეკოლოგიურ პროექტებს და ის იქნება ყველაზე მთავარი ტრანსპორტი მეერთი საუკუნის ჩვენს პლანეტაზე, მეგობრებო. და როდესაც ადამიანებს ვისაუბრობთ ხოლმე და ვეუბნებით, რომ ინფორმაცია როცა ვასწრებთ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის შესახებ, ჩვენს ახლობლებს, მეგობრებს, ჩვენს გარემოცვას, ყოველთვის აინტერესებთ ხოლმე,
ძალიან დაინტერესებიან ხოლმე ეს ადამიანები და კიდევ უფრო მეტ რამაც შეკითხავს არიან ხოლმე და კიდევ უფრო მეტ ინფორმაციას ითხოვენ და როდესაც ჩვენ მათ ვუხსნით რომ ეს ტექნოლოგია თვითონ ტექნოლოგია არის გარანტი რომ ეს კომპანია განვითარდება ეს კომპანია მიაღწევს მაღალ შედეგებს დაინერგება ყველა ქვეყანაზე და ყველა რეგიონში ეს ტრანსპორტი იმგზავრებს ადამიანი ეკოლოგიური ტრანსპორტი ჩქარსულად გადაადგილდება კომფორტულად გადაადგილდება და ის იქნება ის ტრანსპორტი რომელიც მოხსნის ყველა იმ პრობლემას რაზეც ჩვენ ეხლა ვაპარაკობთ და კიდევ უფრო სხვა პრობლემებსაც რომლებიც დღეს არ მოგვიყვანია და რომლებიც აღებას დღეს არ გვესაუბრია. მეგობრებო, როდესაც საუბრობთ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიაზე, აქ თავარია აღნიშნოთ ის, რომ ეს კომპანია ყველა ქვეყანაში, ყველა რეგიონში, ყველა ადამიანთან შესაძლებელია რომ მიიდეს და ყველა ადამიანთან ითანამშრომლოს. ის არ არის ის კომპანია, რომელიც მხოლოდ გარკვეულ ქვეყანაში, გარკვეულ დონის ადამიანებთან თანამშრომლობს. არა მეგობრებო, ნებისმიერ ადამიანს ეროვნების, ენის, რასის, კუთხის, ქვეყნის მიუხედავად ეს კომპანია ყველასთან თანამშრომლობს. მას მსოფლიოს 200 ქვეყანაში ჰყავს თავისი ინვესტორი, თავისი აქციონერი, თავისი განვითარებისთვის მიქცეული ადამიანები. ჩემო მეგობრებო, ზუსტად საქართველოში ეს კომპანია უკვე 3 წელია რაც არის შემოსული და სხვათა შორის მე მიხარია რომ გავიგე ამ კომპანიის შესახებ რადგან ძალიან კარგია ეს ძალიან ტრადიციული ბიზნესია როდესაც ნებისმიერ ლიდერ თუ ნებისმიერ კომპანიაში გახშენ რაღაც აქციები ნაკედი რაღაც წილი გეკუთვნის აი ამ კომპანიიდან და მისი განვითარების შესაბამისად იზრდება შენი შემოსავლები, იღებ დივიდენდებს, გაქვს რაღაცნაირი ესე გარანტირებული შემოსავლები და გაქვს შენი მომავალი ცხოვრების ფინანსურად უზრუნველყოფის საშუალება. ჩემო მეგობრებო, ადამიანებმა, რომლებმაც კაივის კომპანიაში ჩადეს ინვესტიციები, გააკეთეს ორმაგი, ასე ვთქვათ, ორმაგი კეთილდღეობისთვის იბრძვიან ისინი. ჩემო მეგობრებო, პირველში ეს არის, რომ კაივის სატრანსპორტო ტექნოლოგია რა თქმა უნდა გააჯანსაღებს ეკოლოგიას, გააჯანსაღებს გარემოს, ჰაერს, ყველანაირად ხელშეუწყობს ადამიანის ჯანმრთელობას და მეორე მხრივ, აი აქ ჩადებული ჩვენი ინვესტიცია აუცილებლად მოიტანს დიდ ფინანსურ შემოსავლებს, როდესაც ეს კომპანია იქნება ბაზარზე და მისი აქციები გავა საერთაშორისო ბირჟაზე. ჩემო მეგობრებო, აი ამ კომპანიას თავის პროგრამაში, თავისი განვითარების პროგრამაში, როდესაც დაარსდა ეს კომპანია და როდესაც დაარეგისტრირდა ინგლისის იურისდიქციაში, აი იქ თავის პროგრამაში აქვს, რომ ბაზარზე გასვლის პირველივე წუთიდან აი ამ კომპანიის ერთი აქცია უნდა ფერდეს მინიმუმ $1 მაინც. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს რა შესანიშნავი პირობაა, ჩემო მეგობრებო. როდესაც დღეს ჩვენ კომპანიაში ყიდულობთ აქციას, ჩვენ ყიდულობთ აი ამ აქციას ძალიან მიზერო, რომ ითქვიან სასაცილო ფასად. ჩემო მეგობრებო, ეს მიზერული ფასი იმდენად დაბალია, რომ აი ნახეთ რა აქციის პაკეტები აქვს დღეის მდგომარეობით აგვისტოს ბოლომდე აი ამ კომპანიაში და როგორ შეგვიძლია ვიყიდოთ და რა რაოდენობის აქცია შეგვიძლია ვიყიდოთ დღეს კაივის სატრანსპორტო ტექნოლოგიის ინვესტორად მოსვლის შემთხვევაში. მეგობრებო, $1 ჩვენ შეგვიძლია ვიყიდოთ 90 აქცია. წარმოიდგინეთ, რომ სადღაც 1 ცენტზე, სადღაც 1 ცენტი დაახლოებით 1 ცენტი ეს 1 აქცია 90 მეტი
მეგობრებო, თუ გავაცვალის ინერგო, ბაზარზე გასვლის დროს 1 აქცია 1 დოლარი იქნება, თქვენ წარმოიდგინეთო, სანამ დივიდენდს მიიღებს ადამიანი, იქამდეც კი უკვე რამხელა ფინანსურად წინწასწეული იქნება, რამხელა დიდი კაპიტალის მფლობელი გახდება ის, თუ კი აქ ჩადებს ინვესტიციას დღეს. მეგობრებო, ეს აქციები არის მართლა სააქციო პაკეტები, იცით რატომ? პანდემიასთან დაკავშირებით, რაიამ კორონავირუსთან დაკავშირებით, კომპანია ხელს უწყობს ადამიანებს და შემოიღო ეს ორი სახეობის ორი დისკონტის მქონე პაკეტი. ერთი 80 და მეორე 150. ან აქ დაშიფრულია და აღწერია, რომ ეს ნიშნავს, რომ ყოველთვე $10 ან $50 12 წლის განმავლობაში, 1 წლის განმავლობაში ჩადებისას, რა თქმა უნდა, ადამიანები იხდიან უპროცენტოდ, არანაირი პროცენტული განამატი არ ემატება განლაგების დროს. ას ჭირდება 10 ბანკიდან ცეცხლის დამტკიცება, 10 ბანკის დამტკიცება, არანაირად არ ხდება შიდა უპროცენტო განლაგება, მეგობრებო, და იმ შიდა უპროცენტო განლაგების დროს ადამიანები $1,200 ჩადებით ყიდულობენ 100 აქციას. ან $600 ჩადებით ისინი ყიდულობენ 50,000 აქციას. ეს კოლოსალური რაოდენობის აქციებია, მეგობრებო, და თუ გავითვალისწინებთ, რომ ეს ბაზარზე გასვლის დროს კომპანიის განვითარებასთან ერთად, ქვეყნებში დანერგასთან ერთად, ტრანსპორტის განძასთან ერთად, იმგზავრებს ტრანსპორტი, გადაიტოცება ტვირთები, გადაიყვანება მგზავრები და აქედან მიღებული შემოსავლის გარკვეული ნაწილი, აუცილებლად მოგების გარკვეული ნაწილი, აი აქ მოხმარდება დივიდენდებს. ყოველთვის განაწილდება აქციებზე ყველა ინვესტორზე. მეგობრებო, და რაც თავარია, არა აქვს მნიშვნელობა, სად იყიდის აქციას ადამიანი გერმანიაში, აფრიკაში, ავსტრალიაში, საქართველოში, თუ ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, ყველგან, და არა აქვს მნიშვნელობა, თუ რაოდენობის აქცია ექნება ადამიანს. არა აქვს მნიშვნელობა, ზოგს თუ მილიონობით აქცია ექნება, ზოგს 100,000-ობით აქცია ექნება, ხო? არა აქვს მნიშვნელობა, ერთ აქციაზე ყველგან, ყველა ქვეყანაში, ყველა რეგიონში, ერთი და იგივე რაოდენობის დივიდენდი დაიწყება. ანუ ეს კომპანია არ ჩევს ერთმანეთის განსხვავ აქციონერს, თუ დაბალი რაოდენობის აქციების მქონე აქციონერს. მეგობრებო, ეს კომპანია მოწოდებულია ადამიანის კეთილდღეობისთვის, მისი კეთილი და ფინანსურად უზრუნველყოფილი მომავლის შექმნისთვის. და რა თქმა უნდა, ის განვითარდება, ის იქნება მთავარი ტრანსპორტი სამერთისაო კომის, რადგან როგორც აღნიშნეთ, მას ანალოგი არ ყავს და კიდევ ბევრი ათეული წლის განმავლობაში მას ანალოგი არც ეყოლება, რადგან ის ეკოლოგიურია და ის მოწოდებულია გავრცელებას როგორც მთელი პლანეტის ეკოლოგია და მწვანე საფარი და მისი ფილტრები, და ის იქნება ასევე მთავარი ტრანსპორტი და მთავარი ის კომპანია და ის ტრანსპორტი, რომელიც იქნება ადამიანის სამსახურში, რომელიც იქნება მთლიანად დედამიწის და კაცობრიობის სამსახურში. ჩემო მეგობრებო, სანამ შესაძლებელი არის, სანამ ბაზარზე არ გასულა ეს კომპანია, სანამ არის აი ასეთი მაღალი დისკონტის მქონე აქციების შეძენის საშუალება, კარგი იქნება, დავფიქრდეთ ამაზე, გავაანალიზოთ, შევისწავლოთ აი ეს, კიდევ უფრო დავინტერესდეთ ამ კომპანიით, დავსვათ კითხვები, მეგობრებო, მიიღოთ პასუხები და გავაკეთოთ არჩევანი კარგსა და კიდევ უფრო საუკეთესოს შორის, მეგობრებო. როდესაც ჩვენ ვაკეთებთ არჩევანს იმაზე, თუ ჩვენი ფინანსური შესაძლებლობა როგორ გავაუმჯობესოთ, Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიაში ინვესტორად მოსვლა იქნება ყველაზე კარგი არჩევანი დღეს, თუ კი რაიმე არჩევანი არსებობს. ჩემო მეგობრებო,
სწორედ ამიტომ შეგვიძლია რომ ერთმანეთს დავალაპარაკოთ, ერთმანეთს მისცეთ ინფორმაცია და ასევე ჩვენს გარემოსაც მისცეთ ინფორმაცია გაივლის სატრანსპორტო ტექნოლოგიის შესახებ და ის ადამიანები, ვინც გადაწყვეტენ რომ მოვიდნენ ინვესტორებად, თავიანთ მომავალკეთ შეთხოვებას ჩაუყრიან საფუძვლად. ისინი იქნებიან ლიდერი ადამიანები, ისინი იქნებიან მომავალზე გათვლილი ადამიანები და ისინი იქნებიან, ისინი გააკეთებენ ძალიან კარგ აქციონს. ისინი მიაღწევენ სწორედ თავიანთ საუკეთესო მომავალს და ისინი მიიღებენ დიდ ფინანსურ შემოსავლებს და დიდ კეთილდღეობას იმით, რომ ისინი იქნებიან ეკოლოგიის და გარემოს გაჯანსაღების სამსახურში. მისი აი ამ მოქმედების, მათი ამ მოქმედების შედეგად გაჯანსაღდება გარემო, გაჯანსაღდება ეკოლოგია, განვითარდება ტრანსპორტი და მიიღებენ კიდევ აი აქედან ფინანსურ შემოსავლებს. ჩემო მეგობრებო, ყველაზე მთავარი ის არის, რომ Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიაში, როდესაც აქციებს ყიდულობ, ეს აქციები არ არის ერთჯერადი მოხმარება, მოხმარების. ის მთელი ცხოვრების მანძილზე თქვენი მეგობარი იქნება ეს აქციები, თქვენი სიხარულის თუ გაჭირვების გამზარებელი იქნება ეს აქციები და მასთან შემოსული დივიდენდები. მათ მრავალნაირად შეგიძლიათ მოიხმაროთ დივიდენდების სახით, კერძო პროექტებში ჩადების სახით, გაყიდვის, ყიდვის საშუალება არსებობს. ასევე არსებობს, რომ გადასცეთ მემკვიდრეობით, გააჩქოთ ეს, შესაძლებელია, რომ მცირე კლოვან თვეების ბავშვების სახელზეც კი შეიძლებათ აქციები და არ ამ შვილებს, მცირე კლოვან შვილებს თქვენ შეუქმნათ დიდი მომავალი, როდესაც ისინი გაიზრდებიან, ისინი უზრუნველყოფილი იქნებიან აი ამ ფინანსური შემოსავლებით. მეგობრებო, მე ამით მინდა დავამთავრო ჩემი დღევანდელი პრეზენტაცია აი ამ მაღალ ნოტაზე, აი ამ იმეზე, აი ამ კარგ განწყობილებით მინდა დავამთავროს პრეზენტაცია და მინდა თქვა ასეთი რამ, რომ დედამიწას, საქართველოს, მთელს პლანეტას ჭირდება Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია, რადგან ის დღეს გაჭირებულ მდგომარეობაშია, მის ეკოლოგია გაჭირებულ მდგომარეობაშია და მას ჭირდება მზრუნველი კომპანია, მზრუნველი ადამიანი, მზრუნველი სიტუაციები და მზრუნველი კაცობრიობა. ჩვენ ვარ ის ადამიანი, ვინც ამას გავაკეთებს მეგობრებო და ვინც ამის სამსახურში ვარ. მაშვაშინოთ Skyway, გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა და გადავარჩინოთ მსოფლიო. კარგად დაგიხედოთ ჩემო მეგობრებო. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან.